შუა დღემშვიდობის მოგესალმებით პატრიცემულ რადიო მსმენელებო, ასევე მივესალმები Facebook მაყურებელს, არ დაიდარდოს ეთერში გადაცემა ქართული სპორტი იწყებს მუშაობას. ტრადიციულად პირველ ნაწილში შეგვეყოლება სტუმარი და თავიდანვე წარმოადგენ, ის არის ჩემი კოლეგა სპორტული საფეხბურთო კომენტატორი ტატო ბაციკაძე. დიდი მადლობა ტატო პირველ რიგში გადაცემაში სტუმრობისთვის და ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. ძირითადი თემა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გადაცემა ქართულ სპორტს ეძღვნება, მაინც მუნდიალი იქნება, იმიტომ რომ გადამწყვეტ ფაზაში შევიდა უკვე მსოფლიოს ჩემპიონატი. თუმცა მანამდე მე ვერ გაგიშვებ აქედან ისე, რომ ჩვენს ოქროს ბიჭზე, ჩვენ გენიალურ ფეხბურთელზე ჭაკვარაცხელიას გაკითხო ტატო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვისაუბრია ამ თემაზე, კარგახანია და მაინტერესებს შენი პოზიცია. აი ეს ტალანტი, ეს ბიჭი, რომელიც გამოჩნდა დიდ ფეხბურთში ძალიან მალევე, ასე თქვა, დაიპყრო ბევრი ადამიანის გული პირველ რიგში საქართველოში და მეორე უკვე იტალიაში და მსოფლიოს მასშტაბით, და აი ზოგადი შეფასება მაინტერესებს შენგან, ის მოლოდინები რაც იყო თავის დროზე ხვიჩა კვარაცხელიაზე მართლდება შენი გადასახედიდან? პირველ რიგში მივესალმები მსმენელსაც, მაყურებელსაც და მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ხვიჩას, იცი რა არის, პირველად როცა ვნახე მისი თამაში, პატარა რომ იყო საქართველოში, მე ვიცოდი, მაგრამ ან თამაშის ნანახარ მქონდა, რუბინში ვნახე როგორც თამაშობდა, და პირველივე აი შეხებით და პირველივე მომენტებით რომ მიხვდები, ხო იცი, რომ ო რაღაც აქ რაღაც სერიოზულადაა საქმე. ძალიან ახტოვანდი მაშინ მახსოვს, იმით რომ ბურთი რო აიღო და პირდაპირო წავიდა მეტოქეზე და მოტყუება რო დაუპირა და რო არ შეეშინდა და უკან ვარ გააკეთა ფას გამწევებაზე რო წავიდა, ეს სითამამე რო დავინახე და ეს რაღაცა სიტყვა უნდა ვიხმო რო ჟილკა რო დავინახე, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ არა მარტო ზოგადად ქართველი ფეხბურთელისგან, საერთოდ ბოლო წლებში სოფლიოს მასშტაბით ფეხბურთელებისგან გვაკლია ეს ყველაფერი. ეხლა ამას იმიტომ არ ვსაუბრო ჩვენ, რომ ჩვენ ქართველები ვარ და არ ამგონია ეს მიფიქრე. ცოტა სხვანაირად ვარ. ფინელის კუთხით შეხედე, არა ეს მაგალითის კუთხითაც უყურებ. იგივე ნაპოლიში უბრალოდ დიდი ასპარეზი გახდა, ხო, უკვე ნაპოლიშიცა გადავიდა, დიდი ასპარეზი გაეშალა წინ, იმიტომ ჩემპიონთა ლიგა იყო თალკი იტალიის ჩემპიონატი და ამ უცხოელებმაც რომ ნახეს, არა მარტო თქვათ მისი შედეგების გოლის თუ რაღაც საგოლე პასის გამო იყვნენ და არიან ბევრი ახტოვანებული, მოწონთ მისი თამაშის სტილი, რაც ძალიან აკლია თანამედროვე ფეხბურთს. ბევრი ასეთი ფეხბურთელი დღესდღეობით მსოფლიოს სამწუხაროდ აღარა. აი ჩვენ რო ცოტა შეხედავთ ახალგაზრდა პატარები რო ვიყავთ, ახალგაზრდები ხაცვართ პატარები რო ვიყავთ, მაშინ რა ფეხბურთელებს იყვნენ, რამდენიც იყო, ხო, ეგეთ ფეხბურთელი ახლა დღეს აღარა, ძალიან ცოტაა, და როცა ვიღაც გამოჩნდება, ყველა ვიღაც ფეხბურთი უყვარს, ეგრევე იმ ტიპს ებღაუჭება, რომ აი რა კაია, რომ ესეთ ფეხბურთელი არის კიდევ ერთი, და ხვიჩა ისე თამაშობს, რომ არა აქვს მნიშვნელობა რომელი ქვეყნიდან ხარ, შეუძლებელია არ მოგწონდეს მისი თამაში. მოლოდინს რაც შეეხება, კი მქონდა იმის იმედი და რაღაც მოლოდინი, რომ აი გააოცებს ბევრს, გააკვირვებს ბევრს, მაგრამ ასეთი ის თუ იქნებოდა, აი ასეთი რაღაც სტარტი, სწრაფი და ასე გადარევდა ყველას ასე მალე, მაგას მაინც არ ველოდი ბოლომდე და სას ძალიან სასიამოვნოდ გავხცებული დავჭი. ატო აიცი რა მინდა კითხო, რომ რუბინი და როცა უკვე ტრანსფერზე დადგა და ბათუმში ჩამოვიდა დროები და ითამაშა, ყველამ კარგად ვიცოდით რომ დიდი ხანი არ გაჩერდებოდა. იყო გახსოვს ხო, იწერებოდა დორტმუნდის ბორუსიაზე იყო, აიაქსზე იყო, რაღაც გუნდებზე იყო საუბარი და ნაპოლის შედარებით ბოლოს გამოჩნდა და ანუ საჭირო გუნდში მოხვდა, ეხა მისთვის მისაღები გუნდში მოხვდა. ხო, აი ეგეც არის, მაგასაც სერია, ხო. ხო, აი მე საერთოდ მიმაჩნია არაერთხელ მითქოს ეს ბოლოს 3-4 წლის განმავლობაში, ბოლოს 3-4 წელი ჩემი აზრით სერია ა სანახაობის თვალსაჩინო ყველაზე კარგი ჩემპიონატია, მე მომწონს პრინციპში რა, ჩემპიონატი გამოსახეიდან ყველაზე სანახაობრივი სერიაა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი თამაშია, შეიძლება დონე რა თქმა უნდა პრემიერ ლიგაზე ქვემოთ არის, მაგრამ რასაც თამაშობენ იქ ფეხბურთის გუნდები საყურებლად, როგორც ფეხბურთის მოყვარულს ძალიან მომწონს და შესაბამისად ბევრი ისეთი გუნდია იქ, რომელშიც გადასვლის შემთხვევაში ყიჩა თავის ტალანტს ბოლომდე წარმოაჩენდა, იმიტომ რომ არის რამდენიმე ძლიერი გუნდი, სადაც ვთქვათ რომ ნაპოლიზე უფრო ძლიერი ამ მომენტისთვის, ან დიდი გუნდი უფრო, სადაც ხუჭა გადასვლის შემთხვევაში ისე კარგად შეეძლო ვერ გახსნილიყო, როგორც მაგალითად სიტყვაზე ჟოა ფელიქს მოუვიდა ატლეტიკოში, ხო, სადაც გადავიდა და სიმეონეს ხელში ვერ იხსნება ბოლომდე ბიჭი და ხუჭა ამ ხრივ ძალიან კარგ კლუბში მოხვდა. ცოტა გადამეტებული და მეზედმეტებოდა ყოველთვის რაღაც ეს პანიკა და ისტერიკა სპალეტის მიმართ რო იყო რაღაც, ხო, სულის იგიჟე რა სპალეტი და ინტერესებული არა, ხო, არა, რატო სულის, რატო აკეთებს ესეთ კომენტარს, ეს რატო თქვა, ის რატო თქვა, ამ კაცს უნდა თავისთვისაც საუკეთესო, გუნდისთვისაც და ხუჭაშთვისაც, და ძალიან გამოცდილი მწვნელია იმისთვის, რომ უფრო მეტი იცოდეს ვიდრე რომელი რაღაცა ფეისბუქის რაღაც ბოტ მომხმარებლის სახელით რო წერს ვიღაცა, იმაზე მეტი იცის პალეტი ფეხბურთზე ნამდვილად და ხუჭას საჭირდება და გუნდს საჭირდება და ანუ კარგ მწვრთნელთან და კარგ კლუბში მოხდა. ყველანაირ ვარიანტში კარგ სიტუაციაშია ნაპოლიდან, მართლაც საოცრად თამაშობს. და უკვე აღარ არის ფანტასტიკის ფერო, ნაპოლი შეიძლება იტალიის სერიას გამარჯვებული გახდეს, ხო, მარადონას ეპოქის შემდეგ პირველად. ხო, ამ ხელო უპირატესობა აქვს და ეხლა ელოდება იანვარში, ცოტა რთულია მსოფლიო ჩემპიონატის მეორე საკლუბო ფეხბურთზე გადართვა, მაგრამ აიცი რაღაც იმას მექნა.
რომ ფიქრობდი რომ ადრე ხომ როცა ზაფხულში იყო მსოფლიოს ჩემპიონატები რომ თავდებოდა მე რაღაც პერიოდი გადიოდა და მოისუნთქებდი და ისვენებდი რაღაც გაივლი და ეს დრო გონს მოხვიდა და მე მოგენატრებოდა საკმაოდ ფეხბურთი იწყებოდა ეხლა ძალიან მალე იწყებდა მალევე კი უცებ აი რო დაუფიქრდი ცოტა რთული იქნება გადართვა რაღაცა ნაბახუსევის ვარიანტი გექნება რა ადამიანს მაგრამ მეორე სულ გამახსენდ აუ რა კაია რო ხვიჩა ყავს იმიტომ რომ დამაბრუნა ბავშვობაში რაღაც მხრივ ნაპოლის სპეციას ელოდები ხოლმე ხო ნაპოლი ვერონას ელოდები ამ სეზონში ნაპოლის თამაშები რაც მაგ ნანახი არც ერთი კლუბის თამაში არ მინახავს მაგდენი მიუხედავად იმისა რომ ხო ბარსელონას შემოადგენა პერიოდი და მიმყავს ხოლმე მის თამაშები და ყოველთვის არ მიწევდა და მეორე თამაშები მაგალითად იმ გუნდის არ მინახავს ნაპოლის ყველა თამაში მაგ თითქმის ნანახი იმიტომ რომ რეპორტაჟზეც რო ვარ ხოლმე ხანდახან არის შემთხვევები თქვენ თქვა თამაში ჩართული მეორე ხო მინიმუმ ტელეფონში ჩართული მაქვს ხოლმე კარგად ვერ უყურებ ბუნებრივია იმიტომ რეპორტაჟი მიყავს მაგრამ თვალს მაინც ვაპარებ ხოლმე ქუჩას გამოჩენა პირადად ჩემთვის დაწნებულია ბევრისთვის შენთვის აი იმ თაობისთვის რომელიც მოვესწარით გინკლაძეს არველაძეს კეცბაიას ფეხბურთელებს რომელსაც მთელი გულით გულშემატკივრობდით მე რაღაც მე პირადად წვეტა მქონდა რა აი რა ვქნა ისე აქტიურად ვეღარ ხომაგობდი ჩვენ ქართულ ფეხბურთელებს რაღაც აი ბოლომდე გული რო არ მიგიწევს ხო იცი რომ შეიძლება იმის ბრალიც იყოს რომ ისეთ კლუბებში არ ვიცი ის ბრალი იყოს მაგრამ რაღაც ის ქონდა და ხუჩას მიმართ რაღაც ისეთ დამოკიდებულება მაქვს როგორც ალბათ ბოლოს მქონდა ის შოთა არველაძის მიმართ რომ აი თავდამსხმელია ქართველია და გოლს იტანს და ამასაც გულშემატკივრობ აი კალაძეც კარგი იყო მაგრამ ცველის გულშემატკივრობა ცოტა სხვა არის ამარდაშვილი რო გამოჩნდა მეკარის გულშემატკივრობა ყველა საშინელება ყოფილა საერთოდ თანგინდა დაურტყან რომ იყავს ეგ თამაში ხო კი თანგინდა რომ დაურტყან ბურთი აიღოს თანგინდა არ გაუშვას და ძალიან დაძაბული ხარ და აი ფორვარდის გულშემატკივრობა ძალიან ისე თავისუფლად და წანაც შეიძლება მითუმეტეს როცა ასეთი ნიჭიერი ბიჭი ყავს და რასაც უყურებ თან ერთი რისის მეშინოდა. ახლაც მეშინია ცოტათი, მაგრამ მაინც ისე ვარ რა, შვიდად ვარ შედარებით, რომ აი რაღაც არ მოხდეს, ხო ხდებია ქართული რაღაც ვარ, თავში არა უვარდეს რაღაც. აი რა ნაკლებად გონია ეცი. ხო, აი მეც მაგას ძენა სხვანაირი ბიჭია, რომ აი რო უყურებ, ტიპაჟია ისეთი, რომ არ ამგონია ამან პრობლემა შეუქმნას და თუ ეს პრობლემა არ შეუქმნის, ერთადერთი შევა ტრავმა. ტრავმებიც თუ არ იქნება, მაშინ რა ვიცი, აი გახსნილი აქვს ესე გზა. შეუძლია რომ ძალიან დიდი ფეხბურთი ძალიან მშვიდი, ძალიან შორ შეუძლია წავის, არ დაგვაიწყოს, რომ ეს არის პირველი სეზონის ნახევარი, რაც ევროპაში გადავიდა. ელი კარიერა წინა აქვს და რავიც, თავი მე აი არ მინდა რა უნდა რომ წინასწარ რაღაცა დასკვნები გამოვიტანო ამაზე, მაგრამ აი თავ ჩემთვის ფიქრობ ხოლმე ჩუმოთ რომ თავისუფლად შეიძლება ერთ დღესაც გაღმოვაჩინოთ რომ სოფლიოს აი მინიმუმ 5 ეულში ყავს ქართული ფეხბურთელი. კი. და რამხელა ამბავია ეგ. და ჩვენნაირი პატარა ერისთვის და საერთოდ ფეხბურთს ისი გაკეთება შეუძლია და თუნდაც ერთი ფეხბურთელის ორის კაი მამარდაშვილიც არ დაგვაჩაგროს სამხრივ გამოჩენას რამხელა რაღაც გაკეთება შეუძლია კი ჩანს აგერ ნაკრების ყველა თამაშზე და ზოგადად განწყობაზე ისეთ ხალხი უყურებს უკვე ხვიჩას თამაშებს და ნაპოლის თამაშებს ცხოვრებაში ფეხბურთს სულ არ უყურებიათ მაგრამ ამის ხათით უყურებენ და სხვათა შორის ხვიჩას ამ ძალიან პოპულარობამ იტალიაში განსაკუთრებით გამოიწვია ძალიან ბევრი ქართველი ფეხბურთელის მიმართ ინტერესი ლოჩოშულზე აღარ საუბრობ და უკვე არის სერიაში და ძალიან ახლოს არის სხვათა შორის მე უკვე ზურიკო დავითაშვილი ტორინოში გადასვლასთან და ეხლა ტორინო ისტორიული ძალიან ძლიერი კარგი გუნდია ესეც საშუალო ნორმალური და ეს ყველაფერი თურმე ყოფილა ხუჩას დამსახურება თურმე არა ფაქტია ხო ფაქტია ეგრე ხდება იგი როგორც მამარდაშვილზე როცა გადავიდა იმათი გამოსახედიდან წარმოედინე ლოკომოტივიდან თბილისის გადავიდა ვალენსიაში მეოთხე მეკარე ფაქტობრივად და უცებ ძირითადში რადგან რაღაც სასწაულებს აკეთებს და ვინ ამოაგდო ნიდერლანდების ნაკრების ძირითადი მეკარე სიმისაგან თავიზროზე მაგის მაგ ყოლაფის სიტყვა უნდა ვიხმარო ეს ნაბახუსებზე მსოფლიო ჩემპიონატზე ვერ წავიდა და ხუჩა უკვე იტალიაში გადასვლით, ქუჩას იტალიაში გადასვლით გამოჩენთ, რაღაც შანსს რომ აი ქართველებს თურმე თამაში შეძლებიათ. აი რაღაც რთული გვარის მქონე ერის წარმომადგენლებს შეუძლიათ თურმე თამაში. რაღაც Facebook-ზე იყო პოსტი, ერთად იდგნენ მამარდაშვილი, კვარაცხელია და დავითაშვილი და ვიღაც კომენტარი იყო პირველივე რომ ოღონ იყო ვიღაც ნიგერიელი მე მგონი, რომ სახელი ქონდა რაღაც სასწაული თვითონაც. რაღაც ეს სასწაული სახელი ქონდა ის რომ ვიღაცაზე იტყოდა მაგას, მაგრამ ნუ კომენტარში ეწერა რომ ამათ რა ცნობილი გვარები ქონიათ. ანუ ესეც მნიშვნელოვანია ხო რაღაც ერის და შენი ქვეყნის ცნობის კუთხით. ცოტა რასაც ვაკვირდები ბოლო წლებში მაგხელა პრობლემა აღარ არის, როგორც 90-იანებში იყო ყველა რომ რუსეთი ეგონა საკუთრო რუსები რო ვეგონა, ეხლა ცოტა გამოერკვა ხალხი და აზზე მოვიდნენ აფრი რომ არ ვართ რუსები. მაგრამ მაინც ეს ფეხბურთელები და ამათი გამოჩენა კიდევ უფრო მეტად გაზის ცნობადობას ქვეყნის თუნდაც და რა ვიცი, სადაც წახვალ ადამიანი პატარა ის ასიამოვნება შეიძლება, მაგრამ მაინც აი სამ საზოგადოებით რო წახვალ და ვიღაც რო კითხავს საიდან ხარ და საქართველოს რო ეტყვი, ვა რუსი ხარო არ გეტყვია. ხო, კი ბატონო, ესეთი ბევრი შემთხვევა ყოფილა. კი და მაგას ამ ეს ამდენჯერას მომიწია უკვე. ხო,
ხელში ხوار ვეცერა დახჭობა ხوار დაუწყოთ იქ რომ ეგრე მემართება და მოკლედ და აი ამ ნაკრებს ბოლოსკენ დავასრულოთ ქართულ ფეხბურთზე და ფეხბურთელებზე საუბარი ცოტა ხანში მე მუნდიალზე გადავინაცვლებთ და აი ამ ნაკრებს ტატო შეუძლია თუ არა რაღაც ის ხმამაღალი სიტყვა თქვას რასაც ამდენი წელია ელოდება დამოუკიდებელ ქართულ ფეხბურთის ისტორიაში ხო ჩვენი გუნდის გულშემატკივარი ევროპაზე ან მსოფლიოზე თამაში რასთანაც ეხლაც არ ვართ არც თუ ისე შორს იმიტომ რომ ერთა ლიგიდან ორი ნაბიჯი გვაკლია და ნუ ეხა შესარჩევის ჯგუფიც ნახეთ როგორი ჯგუფი ცოტა რთულია იმიტომ რომ ესპანეთი ესპანეთა და ნორვეგიას ჰოლანდი ყავს ჩემი აზრით ამ მომენტისთვის საუკეთესო ფორვარდი მსოფლიოში დიდი პატივისცემის მიუხედავად ბევრი კარგი თავდამსხმელისადმი ახლა ჰოლანდი მე მგონი ლაპარაკობდა საუკეთესო თავდამსხმელი ეს ოდეგორი ყავს ან კარგი გუნდია ძალიან რთული იქნება ძალიან მაგ ჯგუფში ჩემი აზრით ამ პირველ ამ ადგილზე გასვლა თუმცა იქიდან გამომდინარე როგორი კონკურენტუნარიანი გუნდები არიან სხვებიც ყველა ერთმანეთს კულას დააკარგვინებს ალბათ და კი შოტლანდიაც ეხა საჩუქარი საჩუქარი აი ამ რაღაც ამგორეულ წყალში როიც შეიძლება რაღაც თევზის დაჭერა შეიძლება რაღაც გამოვიდეს თუ არა და ის მაინც მინიმუმ გარანტირებული გვაქვს პლეიოფი საზახეთი თბილისში და მე უკვე ან თურქეთი ან საბერძნეთი გააჩნია შეიძლება უფრო სუსტ გუნდზე შევხვდეთ თუ თურქეთი თვითონ გავიდა ამასაც უნდა უგულშემატკივრებით ხო თურქეთი კარგი გუნდია ძალიან და სუსტ ჯგუფში მოხვდა და ეს ჩვენთვის ძალიან კარგია იმიტომ რომ თურქეთი თუ პირდაპირ გავიდა აქედან ამოვარდება და ჩვენ ლუქსემბურგთან მოვიძებს ამას რომელიც არაა საჩუქარი საკმაოდ ძლიერი გუნდია ბოლო წლებში ძალიან მოუმატეს მაგრამ ხო თბილისში მოგვიწევს ლუქსემბურგს ხო და ახლა ევროპის ჩემპიონატზე გასვლა თუ გინდა ლუქსემბურგს უნდა მოუგო როგორმე და თორე აგდებით აგდებული დამოკიდებულებას ამონდან არა გადახედა რომელიმე გუნდის მიმართ რა შეიძლება აგერ სოფლიო ჩემპიონატზე ჩანს რამდენი ეგეთ შემთხვევა ვნახეთ ხო რომ ერთმა ძლიერმა გუნდმა გარდა შედარებით სუსტთან წააგო ამიტომ მანდაც ანუ შენი გადასახედიდან ეს ბოლო წლების განმავლობაში საუკეთესო თაობა არის ქართულ ფეხბურთში შედეგებით ეგრეა ფაქტია და ისედაც ხო ახლა რავი იტალიის ჩემპიონატში კალაძის მერე ფეხბურთელი არ ყოლია და თან როგორი ფეხბურთელი ყავს ხო თან ყავს ლოჩოშვილიც რომელიც რაღაცა დაიჩაგრება ხოლმე გვარას გამო მაგრამ თვითონაც ძალიან კარგი მატჩები ჩაატარა რამდენიმე ხო ვერ დავდებ თავს როგორ ამაზეს ყველა მატჩი ნახა მაგრამ ერთი 60-70% ნანახინა ოჩოს გამო და ძალიან კარგი მატჩები ჰქონდა რამდენიმე მიუხედავად იმისა რომ გუნდი თვითონ შეძლო ვერ წინავდეს თვითონ ძალიან კარგია პლუს აგერ მამარდაშვილი ყავს რომელიც ითქმება რომ თავის ასაკში ერთ-ერთი საუკეთესო მეკარეა სოფლიოში ყველა ჩაკვეტაძეს ნელა შედის ფორმაში ეს ჩაკვეტაძე რომელიც ძალიან გვახარებს ასისტენტია კონფერენს ლიგის და მე დიდი ყველაზე დიდი იმედი გვაქვს რომ კიდე გააგრძელებს პროგრესს და სხვებიც დაინახავენ ამ ყველაფერს და აქედან წავა უკეთეს გუნდში იმიტომ ის ზგვინდა რომ უკეთეს ჩემპიონატში იყოს ბარიან ძალიან ნიჭიერი დავითაშვილი თუ გადავიდა აგერ ტორინოში თუ არა და ბორდოში ძალიან ტრადიციული და ისტორიული გუნდი თამაშობს. ბორდოშეიშვილი აქ საქართველოში მინც არიან ის ბიჭებიც არიან ძალიან ნიჭიერი და კარგი ბიჭები. პლუს არ დაგვაიწყდეს რომ ევროპის ჩემპიონატი გველოდება ზაფხულში. რომელიც შეიძლება მოხდეს ის რომ მიხედვით ისე რომ ეროვნული ნაკრების მატჩებს ემთხვევა ერთი მატჩის მეორე დაემატოს ნაკრებს. ბარაცხელიას მამარდაშვილის დავითაშვილიც მიქაუტაძე არ დაგვაიწყდეს რომ აზაროვი და რა ვიცი რომელიც ჩამოთვალ უწევ ძალიან ბევრს. თაობად ძალიან ნიჭიერი. როგორ წარიმართება მათი კარიერა და როგორ ითამაშებენ მომავალში მარტო მათზეა დამოკიდებული და იმედი მაქვს რომ არავის ისეთი პრობლემა არ ექნება რაც სამწუხაროდ ნახეთ ბოლო 10 წლის განმავლობაში ბევრი ნიჭიერ ფეხბურთელს ჰქონდა უფრო თავში თავთან დაკავშირებული ხო პრობლემები ეგეთი თუ არ იქნება ვფიქრობ რომ ძალიან ნიჭიერი ბიჭები არიან და სოფლიო ჩემპიონატზე გასვლა რთული იქნება იმიტომ კი იზრდება იგუნდებს რაოდენობა მაგრამ ევროპას კვოტა დიდად არეზდება სამი გუნდი მატება მაგრამ ევროპაზე სადაც 24 გუნდი გადის შესაძლებელია თავისუფლად რომ საქართველოს თუნდაც უკვე გერმანიაში გასამართ ევროპის ჩემპიონატზე მოხდეს საქართველოს ხო ამ ევროპის ჩემპიონატზე კი მომავალ ევროპის ჩემპიონატზე არა ვიცი ახლა არ არის დასამარი ვინც შეგიცნობს და ბევრი გიცნობს ძალიან სოციალურ ქსელებში და ისედაც არგენტინას გვამაგობ და არგენტინის ნაკრები აგერ ნახევარფინალშია მესის ხემძღვანელობით და თამადობით და მეთაურობით პირდაპირ თქვა ხორვატია ყავს ძალიან ძლიერი მეტოქე მსოფლიოს ვიცე ჩემპიონი და რას ფიქრობ აი დღევანდელ დაპირისპირებას და სანამ დღევანდელ დაპირისპირებას შევა ასე ვთქვა ანალიზ გავუკეთებთ ну რაღაც резюме გავაკეთოთ სოფლიო ჩემპიონზე. ვიცი რომ შენს სოფლიო ჩემპიონი მოგწოს. ну ერთადერთი ნუ შეიძლება ქვეყანაში რომ მომერ ქვეყანაში დაარდება ეგარ მოგწოს, მაგრამ უნდა დანარჩენი ისე ну ეგ რა დიდი ხნის წინ გადავხარშე რომ FIFA საერთოდ ცუდი ორგანიზაციაა, ცუდი ხალხია და ყატარში თუ ყატარში რომ ატარებენ ჩემპიონატს, ეგეც ძალიან ცუდი რომ არის, ამდენი წლის წინ გავიგეთ ხო? მე ხი რა დაფერე შეცვლა მაგ კუთხით. რო გვახარა ხო ბლატერმა ჯერ რუსეთში და მე ყატარში ხო? ერთად რო გადა. კარგი დღე იყოს რუსეთში და მე ეს ყატარი. და დიდი დრო მქონდა იმისთვის რომ გადამეხარშა ეგ ინფორმაცია რომ ცუდია ზოგადად სტადიონები კარგი მოდი პირდაპირ თქვა შესანიშნავ სტადიონები ძალიან ბევრი ადამიანი შეეწირა მაგ სტადიონების მშენებლობას რა თქმა უნდა და მოკლედ კორუფცია და უბედურება მაგრამ თვითონ ჩემპიონატი საფეხბურთო მხარე რო ავიღოთ მარტო მე ძალიან მომწონს არა იმიტომ რომ არგენტინა გავიდა ნახევარფინალში საერთოდ არ ფეკავშირში არ არის ეგ ისედაც ცოტა რთულია არ მოგეწონოს ჩემპიონატი მაშინ როდესაც ამდენი
საინტერესო მატჩი იყო, ამდენი სენსაცია დაფიქსირდა, ამდენი გუნდი, რომელიცაც არაფერს ელოდი, უცებ თამაშობს ისეთ ფეხბურთს, რომ გაოგნებული ხარ, მაგალითად იგივე რა კანადის ნაკრებმაც ითამაშა ჯგუფში, ძალიან მაგარი იყო. იგივე მაროკოს ნაკრები ხო საერთოდ მე მგონი ყველასთვის აღმოჩენა გახდა, არა მარტო თვითონ მაროკოელებისაც. ხო, არა მარტო სხვებისთვის, თვითონ მაროკოელებისთვისაც. მიხედი იმისა, რომ კარგი ფეხბურთელები ყავთ, მაინც ვერ წარმოვიდგენდით, ხო, ხო, ეს მაროკოს ნახევარფინალში რა გაგეთო? არ არსებობს. ხო, და ხო იცი, რაღაც აფრიკა აღარა, ადრო რო ვიღაც გავიდეს ნახევარფინალში და ყველაზე ძლიერი გუნდი ჩემპიონატის დასაწყისში რო იფიქრებდი, ამ აფრიკიდან მაროკოს შეبارძგე ფიქრა. იმის მაგარი გუნდია. და პლუს აი წინა წლებს რო გადახედავდი, ბევრად შემეაზე ძლიერი აფრიკული გუნდები იყვნენ, მაგრამ ვერ გავიდნენ. ეს გავიდა, თან ვინ გააგდო, ხო? გოლი არ გაუშვია, ერთი გოლი გაუშვია, ეს თავის კაშში შეაგდეს. ხო. ასე რომ, რა ვიცი, ხო, მაგხრივაც დაძაბულობის კუთხით და მაროკო პირველი აფრიკული ქვეყანაა, ხო, რომელიც არ ნახევარფინალში გავა. მე-4 ფინალში ყოფილან, მაგრამ და რეგრაგი გახდა პირველი აფრიკელი მწვრთნელი, რომელიც ნახევარფინალში გავიდა. მოკლედ ძალიან დაძაბული და ისეთი საინტერესო მატჩები უნახეთ. კარგი გოლებიც გავიდა და რა ვიცი, გოლები რომ არ არის ზოგადად გოლების რაოდენობა რო არ არის ინდიკატორი იმისი რომ თამაში კარგია თუ ცუდია აჩვენა ამ ჩემპიონატონს იმიტომ რომ შეიძლება ესეთ 1-1 დამთავრებული თამაში შეიძლება ძალიან მაგარი ყოფილიყო და 3-3 დამთავრებული არა მაგრამ ეგეთებიც იყო იგივე ჯგუფურ ეტაპზე კი მიუხედავად იმისა 5 თუ 6 0-0 ქონდა ხო 0-0 ძალიან მეორე იყო რა ცოტა მოვიწყინე თავიდან მაგრამ მე და მე მგონი ყველაზე მეტი 0-0 ამ ჩემპიონატზე რა ანუ სოფლიო ჩემპიონატებს რაც 0-0 ყოფილიყო ყველაზე მეტი აქ არის შესაძლოა კი არ განამიხილავს უკვე ხო მაგრამ მიუხედავად მაგისა აი რომ დავფიქრდი შეიძლება ეს ჩემპიონატი იქიდან გამომდინარე რომ რა ემოციებიც გამოიწვია, რამდენი დრამატიზმიც იყო, როგორი სენსაციები მოხდა, როგორი საინტერესო რაღაცები მოხდა. მეორე ადგილზეც კი იყოს ჩემთვის, რაც კი ნანახი მაქვს იმ ჩემპიონატებს შორის. 94 წავრთული, იმიტომ რომ ისე მაგთან ნახე ძალიან სუბუკად და 98-დან მოყოლებული, რომელიც დღემდე ჩემი ფავორიტი ჩემპიონატია იმ უამრავი ვარსკვლავის გამო, ის კი თამაშობდა და თამაშების გამო რაც გამართა. აი მეორეზე შეიძლება ეს ჩემპიონატი დავასახელო. ჯერ დაველოდე მაინც კიდე დარჩა თამაშები, მაგრამ ძალიან დადებითი იყო. 4 თამაში ოფიციალურად, 2 ნახევარფინალი, მე-3 ადგილზე და რაღაცა სევდიანია რა, ძალიან ძალიან მალე მოვიდა დასასრული ჩემპიონატის და ცოტა ისა. კარგი, ტატო, ეხლა არგენტინაზე ვისაუბროთ. პირველი ტური სენსაციურად, ნუ არ ვიცი, წარმოუდგენლად ალბათ ბევრისთვის საუდის არაბეთთან მარცხი, მაგრამ მე ხო, მე წავიდა და წავიდა არგენტინა და მოვიდა ნახევარფინალში. როგორ შეაფასებ ამ არგენტინის ნაკრებს და ის რომ ეხა გუნდი ნახევარფინალშია, აი იმ თუნდაც სენსაციური წაგების შემდეგ, აი ფსიქოლოგიურად როგორ ფიქრობ, რა გადაეწყო უკვე გუნდი იმისთვის რომ უნდა აი ეს წამოსულიყო და ეს ყველაფერი გაევლო? მე როგორც გულშემატკივარს რა განწყობას ჰქონდა დარწმუნებული ვარ იგივე ჰქონდა თიმათაც, რა რომ წააგეს საუდის არაბეთთან, ჩემ თავს უთხარი რომ 6 ფინალი აქვს ახან ნაკრებს ათამაშა, 6 ფინალი და ითამაშონ, 6 თამაშები ცათამაშონ, თავარი არის უბრალოდ მომდევნო მატჩი, ანუ სხვა არაფერზე არ უნდა იფიქრონ, აი შემდეგი შეხვედრა მექსიკასთან მოიგე მერე პოლონეთთან და ეს 6 თამაშია ჩასატარებელი. საბოლოო ჯამში ჯერჯერობით კარგად მიდის ყველაფერი. აი ყო რა თქმა უნდა გამართლების მომენტიც სიტყვაზე ავსტრალია რო შეხვდა მეორე ფინალში, ბევრად ძლიერი გუნდი შეიძლება და ყოფილიყო ავსტრალიის მაგათ, იქაც ბოლოს მომენტი ქონდა იმ ავსტრალიელებს. მაგრამ ეს არგენტინა თამაშობს ზოგადად ეგეთ ფეხბურთს. ხო, ვისაც სიტყვაზე ეს 35-26 პანჩიანი სერია რომ ქონდა ამ არგენტინას კოპა ამერიკა რომ მოიგო, იქ ბევრი მატჩი რომ ითამაშა შესარჩევია შემდეგ. ვინც არ უყურებდა უმეტესად ამ თამაშებს, დარწმუნებული ბევრი არ უყურებდა, ხა რა თქმა უნდა უყურო, თუ არ ხარ გულშემატკივარი ამის 4 საათზე არგენტინა ეკვადორს თქვა. ვისაც არ აქვს ნანახი, იმათ შეიძლება ცდარი წარმოდგენა შეექმნათ რამხრივ, ვიცი რომ ელოდებოდნენ ახან არგენტინა ფავორიტად ითვლებოდა, ელოდებოდნენ რომ ეხლა ეს გამოვა და ეს საუდის არაბეთს ამოტენის, მექსიკას ამოტენის, პოლონეთს უნდა გაუტანონ 5 გოლი და არ თამაშობს ეს გუნდი. ეს სკალონი ძალიან მსხვილი მწვრთნელია და გუნდიც ცდილობს იმას რომ მაქსიმალურად მთელი 90 წუთის განმავლობაში თამაშზე კონდეს კონტროლი. და ეს კონტროლი ხშირად არის ხოლმე ძალიან სახიფათო რამხრივ. მინიმალურ ანგარიშზეც კი იწება, ამაზე ფიქრე. თუ 1-0 იგებს არგენტინა, ისე თამაშობს რომ ბევრი გუნდი 1-0-ზე ვერ რისკავს, რომ ესე ითამაშა. ესენი თამაშობენ და ზირთად უმართლებთ, იმიტომ რომ უმართლებთ რა. იციან რა გააკეთონ და როგორ მიიყვანონ საქმე ბოლომდე. ხანდახან არ გამოდის, აგერ მეგობარს კონდა ეწერა არგენტინის კომაგია ისიც, მირჩევნი 1-0 იგებდნენ ვიდრე 2-0-ო. იმიტომ რომ 2-0-ზე უფრო ნერვიულობდა და მართლა ეგრე მოხდა იგივე ნიდერლანდებთან. 2-0 გახდა ანგარიში, ჩადგნენ უკან, ცოტა არატრადიციული თამაში დაიწყეს თავის უძა და აისაჯნენ. 1-0-ზე ბევრად უფრო კაცრად იქნებოდნენ და ეგეთი გუნდია ცოტა შეიძლება ბევრისთვის არასანახაობრივი, ჩემთვის არასანახაობრივი ეს თამაში არგენტინის არაა, იმიტომ რომ მაინც ალბათ გულშემატკივრის თვალიდან რო უყურებ, ძალიან მომწონს ეს
ასე მებრძოლი სულისკვეთება რაც ამ ბიჭებს აქვს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პლუსი ამ ნაკრების. ძალიან კარგად იყენებენ ატუაიან ფლანგებს, შემოულა ეს რაც იციან გაჭიმოა საჯარიმოს გარეთან, აი ეს ურბენენ. კონტროლი შეუძლია გუნდს ძალიან კარგად, ნელტემში თამაშობენ, მაგრამ ეგეც ნაწილია სათამაშო სისტემის, რომ ნელტემში თამაშობენ, მე როცვათა ფეთქდნენ და რაც თავარია უბურთოდ არის გუნდი ძალიან კარგი და აი იგივე როდრიგო დე პაული იქნება, ეს თუ პარედესი თუ ენცო ფერნანდესი თუ გვიდო როდრიგეს, ვინც არ უნდა იყოს შემადგენლობაში, ცველები ყველა იბრძვის არანორმალურად. იმიტომ რომ არგენტინელებს მე მგონია რომ მიხედვით იმისა რომ რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ ყველას უყვარს თავისი ნაკრები და თავისი ნაკრების ფორმა. ამათ რაც არანადეკვატური და არანორმალური ცუცხლა, არადეკვატური არ შეიძლება იყოს. არანორმალური დამოკიდებულება აქვს ხებთან შედარებით, იმიტომ რომ ესენი ფანატიკურად გიждდებიან და აფრენენ როგორც კი მაისურს ჩაიცმევენ, ეცვლება თვალაფერი, თქვა წარმოდგენები, ეკეტებათ, არაფერზე არ ფიქრობენ, გარდა იმისა, რომ დაახლოებით ეგეთი სტილის ქვეყანას და ეგეთი სტილის ნაკრებს ეთამაშებიან დღეს არგენტინელებს. არანორმალურად უყვართ მათაც თავის ქვეყანა. კი, და არანორმალურად უყვართ ნაკრები, ხო? ქვეყნის სიყვარული სხვა არის, ნაკრების სიყვარული კიდე სხვა არის. შეიძლება ერთი კონდეს, მეორე არა, შეიძლება ის კონდეს, ეს არა, მაგრამ აი ამათ მე მგონი გაჯერებული აქვთ ორივეს და ამიტომ ძალიან გვანან ერთმანეთს სტილითაც. ამ მებძოლი ხასიათითაც, სულისკვეთებითაც არიან იქითაც ზაქ ტიპები, რომლებიც, რა ვიცი, აი ძვალს გადაგიღვნიან და გადაგტეხავენ შუაზე, ოღონდ თამაში მოიგონ და ამიტომ ძალიან პარედესი, ფერნანდესი, დეპაული ძალიან კარგი ნახევარდაც ხვას და აქეთაც თქვა ხო მოდრიჩი, ბროზოვიჩი, კოვაჩიჩი. აი აქ მოედნის ცენტრში ჭიდაობაზე, აი როგორ ძალიან საინტერესო იქნება ეგ, იმიტომ რომ იდეაში მესი ხო თამაშობს თქვა ფორვარდის პოზიციაზე, მაგრამ უმეტესად მაინც ისიც ნახევარმცველად იქცევა ხოლმე და ამიტომ ისიც ჩაერევა ამ გარჩევებში ნახევარდაცვაში და აქეთ სამი ისეთი ბიჭი ან რაღა ბიჭი ხო მოდრიჩი უკვე ამისა კარიერას დაამთავრებს მალე სამწუხაროდ, იმიტომ რომ საოცარი ფეხბურთელია, ხო? მოდრიჩი, ბროზოვიჩი, კოვაჩიჩი, ტრიო რომ ავიღოთ ნახევარმცველები, შეიძლება საუკეთესო ნახევარდაცვის ტრიოს კი დღესდღეობით ამ სოფლიო ჩემპიონატზე რაც ნახეთ იმიჩო. ერთ-ერთი ხო ნამდვილადაა და მაქრო ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რა თქმა უნდა ეს მატჩები და ძალიან ეს ბრძოლა ნახევარდაცვის ცენტრში და ძალიან საინტერესო იქნება ასევე დაპირისპირება აი ამ სამეულსა და არგენტინის იმ ნახევარმცველებს შორის რომელიც მოედანზე გამოვიდა, იმიტომ რომ ზუსტად არც ვიცით რეალურად, არ ვიცი ხომ მას კალონიას გადაწყვეტს, იმიტომ რომ მას უყარს რაღაცეების შეცვლა, მეტოქიდან გამომდინარე სქემის შეცვლა, ტაქტიკის შეცვლა და შემადგენლობის შეცვლა და ის დაუპირისპირება შეიძლება მაინც შეიცვალოს რამოდენიმე ფეხბურთელი ხო? ხო, ბოლო ორი მატჩი რა ვიღოთ, ერთი იყო 4-მცველიანი და ნიდერლანდებთან უცბად დაუპირისპირა ნიდერლანდებს იგივე სქემა, რითიც ნიდერლანდები თამაშობს, ხო? 5-მცველით გამოვიდა და არ ვიცი როგორ დაიწყებს თამაშს, წარმოუდგენელია, მაგრამ შეიძლება 5-მცველით თამაშობს ისევე, შეიძლება ითამაშოს 4-ით. ელოდები დღეს გახსნდა ლამას ფეხბურთს თუ უფრო დაძაბული და ჩაკედით თამაშელოდები. აი იცი ნიდერლანდებთან მაგალითად მეგონა რომ 0-0 მორჩებოდა, მაგრამ 2-2 დამთავრდა საბოლოო ჯამში, თუმცა გოლმა შეცვალა ბევრი რაღაც. ესეც ეგეთ თამაში იქნება, როგორც აი მეორე ნახეთ ამ ჩემპიონატზე, ალბათ თავიდან ცოტა ფრთხილი შედარებით ნაკლები აქტიურობით, დაზვერვა, მოლოდინი, ერთი შეცდომის სტალოდება და მე თუ სადღაც რაღაც გამოვარდა და რომელიმე ინდივიდუალისტზე წყალობით რამე მოხდა და გოლი გავიდა, მე რაღაცებს შეიძლება, მაგრამ ისე თუ თქვა გოლი არ გავიდა რაღაც პერიოდის განმავლობაში, არ ამგონია რომ ფაგუთ მოგლეჯილი გავარდნენ შეტევა შეერთიზა მეორეც, იმიტომ რომ ჯერ ხორვატიას ძალიან კარგად აქვს დაცილი დამატებითი დრო და პენალტები და ანუ არ აგებს პრაქტიკულად უკვე დამატებით დრო შეეს გუნდი მოლოდინი. ამათაც ეგრე არგენტინასაც ისტორიულად ერთხელ აქვს პენალტები წაგებული შესაყვარებელ გერმანიასთან 2006-ში და სხვა დროს პენალტები წაუგეთ, ამიტომ ესენს ფრთხილად ითამაშებენ და ფრთხილად იქნებიან. ალბათ, სანამ გოლი თუ გოლი გავიდა, მე რა თქმა უნდა, ცოტა ცვლილება იქნება თამაშის ხასიათში. გონია რომ აბსოლუტურად 50-50-ზეა ეს წვლილი, რაზე ამას შენაც ახსენე მაგის გამო, რომ არიან ორი ერთნაირი სტილის გუნდები და თანაბარი სტილის გუნდები. აი ბოლოსკენ წავედით უკვე ჩვენს ჩართვას გველოდება სტუმრების და უცებ ორი სიტყვით ხვალინდელ მატჩს ვთქვათ, საფრანგეთი მაროკო, მაროკოზე უკვე ვილაპარაკეთო საოცარეს რაღაცები მოახდინეს ამ ფეხბურთელებს და რას ელოდები დაუშვათ ამ თამაშისგან და რომელი ფინალი დახატავდა შენი აზრით ამ სოფლიო ჩემპიონატს? არგენტინა გასაგებია რომ არგენტინა უნდა ითქვას ყველა ვარიანტი შენი მხრიდან, მაგრამ აი მეორე საფრანგეთი არგენტინის ფინალზე რა სიტყვა? რომ შვენიერი თამაში იქნება, რა ვიცი. იცი რა, მე ჩემი ეს გამოსახეინა ფინალი როგორც არ უნდა იყოს, მაინც ფინალია მსოფლიო ჩემპიონატზე, ყველა ვარიანტი საინტერესო იქნება. 4 ვარიანტი გვაქვს: არგენტინა საფრანგეთი, 2 გრანდი, ხორვატია საფრანგეთი, წინა ფინალის გამეორება და აბა ხორვატია თუ მოუგებს. თუ ისევ საფრანგეთი ახდება ჩემპიონი, პირველად 62 წლის მერე ზედიზედ მეორედ მოიგებს ვიღაც. ხორვატია მაროკო საერთოდ საგიჟეთია, ხო, ორი ესეთი ქვეყანა რო გავა ფინალში, ერთი პატარა ქვეყანა გეოგრაფიულ მოსახლეობის თვალსაზრისით, მეორე მოსახლეობის თვალსაზრისით არა პატარა და არც გეოგრაფიულად, მაგრამ საფეხბურთო კუთხე პატარა ქვეყანა, ხო, ეგეც მაგარი იქნება. მაგრამ აფიშა ისეთი ვერ იქნება, მოდი პირდაპირ ვთქვათ, როგორიც იქნება დაუშვათ საფრანგეთი არგენტინის აფიში. ხო, ნუ გულშემატკივრები შეიძლება რაღაც ნაწილი არა ვთქვათ ის გამაგები, რომლებიც ვერ იტანენ მესის, ველოდებიან არგენტინას საფრანგეთის ფინალს, მაგრამ
ნებისმიერ შემთხვევაშიაც არ უნდა იყოს არგენტინა საფრანგეთი, არგენტინა მაროკო, ხორვატია მაროკო, ხორვატია საფრანგეთი, ოთხივე ფინალს რაღაცა ინტრიგა და საინტერესო არის ყველა ვარიანტი. აჰა. შეხება საფრანგეთი მაროკოს განსხვავებით არგენტინა ხორვატიისგან, სადაც აი მართლა 50-50-ზე მგონია შანსები, აქ ცოტათი მეც მივცემდი საფრანგეთს, ოღონდ აი ერთი თვის წინ რო ვიტყოდი 80-20-ზეა, ეხლა ვერ ვამბობ მაგდენს, აი მაქსიმუმ თქვა 60-40-ზე, იმიტომ რომ ამ მაროკომ ხვარი მნიშვნელობას როდის და სათხდები გუნდს. აი ამ პერიოდში ისეთი თამაში აქვს დაჭერილი და ისეთ მომამზე არიან, რომ შეუძლებელია ეს გავკეთო ძალებს არ უმატებდეს ამ გუნდს. მიუხედავად იმისა, რომ ტრავმებია, იქითაცაა ტრავმები ეგრე, მაინც გონია, რომ მაროკოს აი ახლა აქვს ყველაზე კარგი შანსი, რომ საფრანგეთთან რაღაცა გააკეთოს. ისე რა, აი ნებისმიერ სხვა დროს ვათამაშოთ საფრანგეთთან, გეტყვი რომ 10-დანაც მოუგებს. ახლა იქიდან რამდენი რაც ქნა უკვე მაროკო ამ ეტაპზე მეტომეტეს, მაგრამ ყველაზე მეორეს ხრი ყველაზე საშიში გუნდი, ვისთანაც შეიძლება მაროკოს ამ ტურნირზე ეთამაშა საფრანგეთი, და გუნდი რომელსაც შეუძლია რომ აი ვიღაც გოლი გაიტანოს ბოლოს და ბოლოს ამ გუნდის კარში და ისევ ავტოგოლი არიყოს, თუ რაც ამ სხვა შეიძლება. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, ბევრი თემა შეიძლება დავტოვოთ ინდივიდუალურად ფეხბურთელები ვიღაცებზე ვერ ვილაპარაკეთ, ამდენ უბრალოდ დრო იწურება ჩვენ. ტატო, ძალიან დიდი მადლობა ვიყავით ჩვენთან ერთად, ჩემი კოლეგა, საფეხბურთო კომენტატორი, სილკის კომენტატორი, რომელიც ახლა პირველ რიგში ჩვენთან ერთად უძღვება რეპორტაჟებს. ტატო ბაციკაძე იყო გადაცემის სტუმარი.